Politicuri partide bisatele vizio reclamistui stanha biudget idan gama i copa venecis comisii stamjda marisgan schadeba sumbraule soba apaseps. Scoanu curep tahalam pe psecusadze, androistus gan vitarebul mavlenems ca gatsun tiragli cihladze. Sazogado e primul modrau, bakartul mautsnebam și asula sa cartolos controlis palatis, pinasuri monitoring istam sa huris canonieri motroneda, mocione bitigari ga bisapuzolze, iuli diuli piriscanu canon od mirabuli și emoțiuloba milion, asia tasilari sodeno bicepese elita bucsukanga dauritsha. Amișe zareb controlis palatis, pinasuri monitoring. În gisam să xuri suprosis natia magaladis gandxadeba și agnishnuli. Să cartolos controlis palata carga datsno berebs canonit minice buli. Mandatis pargleps. Shesabamisat am concretul și am trovașit da mamalșit acti urat gagdzeleps. Sakmianobas politicuri da finansebis canonirebisa da gamchurvalobis uzunvel sakopat. Rate kheli sheuqos jansaghi da konkurentuli politicuri saarchevno garemo shekhnas da qvala subyekts ganurchevnat mati politicuri khedvisa da simpatiebisa. Mietse sashvaleba tanastsorufleblian pirobebshi atsarmos politicuri sakmianoba nebismie subiect ma atschadeps mogeladze controlis palatam kartuli otsnebam tvaltmaktsur garigebashi daadanashavla da shesabamisi ganchadeba gushin gaavtsela ganchadebis mikhadvit CPS elita burtsa da kartul otsneba shoris urtiert gadaritsxobi kanonis dargveobit khortseldeboda saubari iqo 1.100.000 larze amastan kartul otsnebashi gushinve ganatschades rom controlis palatis motkhovnas ukanonod michneben tumtsa mainchi asuleben Mokalaketa politikuri gaertianebebis shesakheb kanonshi akhali punktit daemateba saubaria imaze rom politikuri partiebis satelevizio reklamebistvis tanha biudzhetidan gamoiqopa tumtsa am tanhas is partiebi miigeben romeltats 2010 tslis titmartvelobis archevnobze garkvoli shedegi achvenes da romlebits sabiudzheto dafinansebas iigeben bolo saerto archevnobis shedegebis mikhadvit tanhebis odenoba miigebuli khmebit ganisazgveba parlamentis yuridiul sakitkta komitetis tamjdomaris ganmartebit politikur gaertianebebistvis gamoqopili tanhis raudenobis Gangari și abismiznit, și să vă misi sarcea unui subiect, ismier mirebuli, ma bistra odenoba, gamral de basamze de gai, opa sarcea unui subiect, și șema vali, politicuri gaitiane, ma bistra odenobaze. Amastan, erti sarcea unui subiect, istui zgangut militan, hisra odenoba, arunda aremate bodes, exasia taslas. Momdevno cu iridan, ce e nuit scăpt inițiativa, sa ca unde blocule bis, romni stan ahmadat, sarcea unui cels. Is subiecte bi, romlepsas da finanseba aqt, ukanasqnelis saerto archevnebis, chven shemtkhovashi adgilobrivi titmartvelobis archevnebis mikhedvit, miigeben danamats da finansebaze, satelevizio reklamis gantavsebis miznit, da shesabamis kharchebis dasaparat, am da finansebis odenoba tsarmoadgens politikuri gaertianebis mier miigebuli khmebis sammagodenobas, amastan dadgenilia zedazghvari, shesabamisat Politicul gaertianebas suerekneba 600.000 larze meti. Tumsa am zvaris parglebshi, shesabamisat mat mier miigebuli khmebis raodenobisa, qvela subyekti miigebs danamats dafinansebas. Piradat am iniciativas namdulat khars ucher, politikul partiebs unda gaachtet tanha imistvis rom srulpasovnati funktsioniron, imistvis rom ertmanetis konkurentebi iqnen da imistvis rom sakartvelosh chatardes თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები. Ამისთვის პარტიებს ჭირდება თანხა, ეს თანხა უნდა იყოს ლეგალური, ეს თანხა უნდა იყოს გამჭვირვალე და სწორედ ამიტომ მე პირადად ნამდვილად ხარჯს დაუჭერ პოლიტიკური პარტიებისთვის ბიუჯეტიდან გამჭვირვალეთ და კანონიერად დამატებითი თანხების გამოყოფა. Ახლა კი უფრო კონკრეტულად თუ რამდენი მილიონი გამოიყოფა ბიუჯეტიდან კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტებისთვის სარეკლამო მომსახურებისთვის. Ხარჯების დასაფარად სახელმწიფო ბიუჯეტიდან დამატებით 2.229.291 ლარი გამოიყოფა ნაციონალური მოძრაობის მიერ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, აღნიშნული თანხიდან 600.000 ლარს მიიღებს ნაციონალური მოძრაობა. 213.912 ლარს მრეწველები, 200.200 ლარს ქრისტიან-დემოკრატები, ქრისტიან-დემოკრატიული სახალხო პარტია და პაატა დავითაიას ევროპული დემოკრატები, რომლებიც 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებში ერთ ბლოკში იყვნენ გაერთიანებულნი. Სათითაოდ 117.405 ლარს მიიღებენ თავისუფალი დემოკრატები, მემარჯვენეები, რესპუბლიკელები და საქართველოს გზა, რომლებიც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე ასევე ერთ ბლოკში ადგენდნენ. 115.253 ლარს მიიღებენ როგორც კონსერვატორები, ასევე ხალხის პარტია და მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის, რომლებმაც არჩევნებში ეროვნული საბჭოს სახელით მიიღეს მონაწილეობა. Ცვლილებების ინიცირება პარლამენტში მომავალ კვირაში მოხდება, მისი განხილვა კი საგაზაფხულო სესიაზე დაიწყება. Საგაზაფხულო სესია თებერვლის პირველ სამშაბათს იხსნება.
საპარლამენტო უმრავლესობაში ვენეციის კომისიის თავმჯდომარის განცხადებას გამოეხმაურნენ იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი ამბობს, რომ ცვლილებები, რომელიც მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში შევიდა, ვენეციის კომისიის რეკომენდაციების მიხედვით შემუშავდა. პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე კი აცხადებს, რომ ვერსია, რომელსაც ვენეციის კომისია გაეცნო, პრინციპულ საკითხებს ემთხვევა იმ ვერსიას, რომელიც პარლამენტმა დაამტკიცა. შეგახსენებთ, ვენეციის კომისიის ხელმძღვანელმა გუშინ ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა და განაცხადა, რომ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონზე კომენტარს ვერ გააკეთებდა, რადგან ის იმ პროექტისგან სრულად განსხვავებულია, რომელიც მან წაიკითხა. ვენეციის კომისიას ყოველთვის ეგზავნება კანონის წინასწარი ვარიანტი. ბუნებრივია შემდეგ ეს კანონი გადის საპარლამენტო დებატებს და ამ საპარლამენტო დებატების დროს გარკვეული ცვლილებები კანონში ყოველთვის შედის. ვენეციის კომისია არასდროს არ გვიგზავნის გამზადებულ კანონს, რომელსაც აქ პარლამენტში ურტყავთ ბეჭედს. ვენეციის კომისია ეცნობა ძირითად პრინციპებს და შემდეგ საპარლამენტო დებატების დროს ბუნებრივია გარკვეული ცვლილებები ყოველთვის შედის. მაგრამ მე შემიძლია მარტივად გირჩიოთ, ვენეციის კომისიის ვებგვერდზე დევს კანონის ის ვარიანტი, რომელიც გაიგზავნა საქართველოდან, რომელზეც ვენეციის კომისია მოამზადა დასკვნა, და თუ თქვენ შეადარებთ ამ ვარიანტს და პარლამენტის მიერ მიღებულ საბოლოო ვარიანტს, დაინახავთ, რომ პრინციპების დონეზე ვენეციის კომისიამ იმსჯელა ყველა იმ საკითხზე, რომელიც ასახულია საბოლოო კანონზე. მას შემდეგ, რაც გაიგზავნა ვენეციის კომისიაში დასკვნისათვის ეს კანონპროექტები, ცვლილებები შევიდა მხოლოდ ამ დასკვნიდან გამომდინარე და ამ რეკომენდაციების შესრულების მიზნით. Tu vii mesaj absurdului, și auzi legat de amuțmoses, im webgurze cam ucrehlebuli documente, tromenționții, comisia scarșnie, dar s-a bolor redacțit. Cartulii oțnăbis opiși e Caterina Leamongea Vasilgliu Ganuitare, bumăule neptan, dacă au și răbit sozar sub arma presconferenția Gamarta. Sub ars Leamongea Rogorț, upleba damțul scușin mimarta, pacti cartulii oțnăbis adocat mașia pasă de ganăț hadarom. E Caterina Leamongea Vas, uplebe bistațuas, isăveșe, steba Rogorț, nebismieri euris, romelic cartulii oțnăbas, romelic cartulii oțnăbas, uces pars. E Caterina Leamongea Vas, cartulii oțnăbis par de cele trame, tian vas da registrul damis, mimarta în horțele bulzeț olas, mozdrauba și istorie dama sucau și rebem, briefing zed vest Leamongeavas განცხადებას გამოაქვეყნეს, სადაც ის საქართველოს მთავარ პროკურორს მურთავ ზოდელავას მიმართავს და ფაქტის გამოძიებისკენ მოუწოდებს. ჩემ შემთხვევაში დადგა ისეთი მომენტი, როცა ჩემი ღირსების საკითხი დადგა, როცა მე ადამიანებზე ინფორმაცია უნდა გამეცა ვითომ სამშობლოს სამსახურის ეგიდით. ჩემო სამშობლო მაპატიოს ის, რომ ჩემთვის ჩემი ღირსება ამაზე დიდი აღმოჩნდა. ხშირად ჩვევია ხოლმე ხელისუფლებას, შინაგან საქმეთა სამინისტროს, როცა ვინმეს ამოვიცნობთ, მაშინვე იტყვიან, რომ ეს ადამიანი ჩვენთან არ მუშაობს, თუმცა ჩვენ გვყავს სხვა მოწმეები, რომლებიც დაადასტურებენ, რომ ეს ადამიანი ნამდვილად იქ არ მუშაობს და თუ არ მუშაობს, მით უმეტეს ეს არის უკანონო ადამიანის მოტაცება და თავისუფლების უკანონო აღკვეთა და გაცილებით მძიმე დანაშაულია კიდე. Ასე რომ ამ საქმეს ჩვენ აუცილებლად ბოლომდე მივიყვანთ, კაბატონეკას დიდ მადლობას უხდით მის მიერ გამოჩენილი სამოქალაქო გამბედაობისთვის და მოუწოდებ საქართველოს ყველა მოქალაქეს. ერთი წუთით არ იფიქრონ, რომ ეს ხელისუფლება რამე საფრთხეს წარმოადგენს მისთვის, ვინც გაბედავს ყველას დავიცავთ და ყველას, ვინც უკანონობა ჩაიდოს, აუცილებლად ვაგებინებთ პასუხს. ეკა ლემონჯავას მიმართ კონკრეტული თანამდებობის პირების მიერ განხორციელდა ქმედებები, რომლებიც შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს. Ჩვენ ვიმუშავებთ იმ მიმართულებით, რომ მივმართოთ ზემდგომ ორგანოებს აღნიშნული პირების დასჯის მოთხოვნით, ფაქტზე სისხლის სამართლის აღძვრის მოთხოვნით და ჩვენ ვიმუშავებთ იმ კუთხითაც, რომ აუცილებლად მივაღწიოთ შედეგს, რათა დაისაჯოს ყველა ვინ ის პირი, რომლებიც ესე უხეშად ხელყოფს ადამიანის უფლებებს. Თბილისში მდებარე ერთ-ერთი როკ კლუბის მეპატრონე უშიშროების თანამშრომლებს დაშინებასა და პროვოკაციაში ადანაშაულებს, როგორც ეკა ლემონჯავა ყვება ის 25 იანვარს უშიშროების განყოფილებაში გადაიყვანეს და ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად მათთან თანამშრომლობაზე თანხმობის ხელწერილი დააწერინეს. ამის შემდეგ ქალბატონი გადაცემა აკრედიტაციის გარეშეს წამყვან შალვა რამიშვილს დაუკავშირდა. დღეს კი ეკა ლემონჯავა მაესტროს გადამღებ ჯგუფთან ერთად უშიშროების განყოფილებაში რუსთაველის 28 ნომერში მივიდა, სადაც მან ერთ-ერთი პირი ამოიცნო. ახლა ლემონჯავა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართავს, რათა მოახდინოს შესაბამის რეაგირება. როკ კლუბის მეპატრონის განცხადებით მან ერთი თვის წინ მოკლე ტექსტური შეტყობინებაც მიიღო, რომელშიც ეწერა, რომ მისი შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო დაინტერესებული. ოცდახუთ იანვარს, ეს იყო ოთხშაბათი დღე, მე მქონდა ლაივ კონცერტის ჩვენება.
ჩვენების შემდეგ დაახლოებით ეს იყო 7-ის მერე 8 წუთამდე. Მე ვიყავი, ანუ გავდიოდი რაღაც კარებისკენ ვდიოდი და ორი მამაკაცია ესე უბრალოდ მოვიდნენ, აი ესე ხელი მტაცეს და წამიყვანეს. Ვეკითხები რომ ვინ ახარ, ახარ საბუთები წარადგინე, არაფერი აგერ რომ მივდივართ, უბრალოდ დავილაპარაკებთ და ყველაფერი იქნება კარგად. Მე მათ სახელი მდგომარეები არ ვიცი, მაგრამ სამების ვიცნობ სახეზე, მომთხოვეს, იმიტომ რომ ვითხრეს შეგილია შენ ახ არ დაწერო, მაგრამ შენ აქ იქნები ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე, სანამ ამას არ გააკეთებ, სანამ ამას არ დაწერ, იმიტომ რომ აქ მოსულს ეს ყველას გაუკეთებია და აქედან არავინ წასულა ისე. დავწერე განცხადება თანამშრომლობაზე. Text იყო დაახლოებით ასეთი, რომ ეკატერინე მოჯავა ნებაყოფლობით კონსპირაციულად თანამშრომლობს შენაკა საქმეთა სამინისტროსთან და მაქვს ზედმეტ სახელი როკერი და ჩემი ხელმოწერა. Არ ყოფილა დაკონკრეტებით მე რა ტიპის ანუ თანამშრომლობის რა სახეზე იყო ლაპარაკი, ეს არ ყოფილა დაკონკრეტებული. Თბილისში გუშინ გვიან ღამით მოხდა მკვლელობასთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალურ განცხადებას არცელებს სამინისტროს ცნობით სამართალდამცველებმა დააკავეს მკვლელობისათვის ბრალდებული 18 წლის ანდროგელოვანი. Გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა ავტომატური ცეცხლსასროლი არაღი თავის არეში დაჭრა 18 წლის ახალგაზრდა, რომელიც მიღებული დაზიანებების შედეგად ადგილზევე გარდაიცვალა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით ბრალდებული შემთხვევის ადგილზე დააკავეს და ის ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. Გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 და 36-მე მუხლებით მიმდინარეობს. Თბილისის მერიოჩი მსჯავრდებულ ომარ ქუცნაშვილის 70 წლის იუბილე აღნიშნეს, რომელიც დაპატიმრებულია ორშაბათს კი მისი ახლობლები და ადვოკატი საშელახსვლების სამინისტროს მისი ვადამდე ადრე გათავისუფლების მოთხოვნით მიმართავენ. Რადგან პატიმარს უკვე მოხდილი აქვს საშელის 9 მეტი, ომარ ქუცნაშვილი ყალბი ანგარიშ ფაქტურების დამზადებისთვის 4 წლის წინ დააკავეს. Დღეს შეუსრულდა მამას დაბადებიდან 70 წელი, დღეს არის მისი იუბილე და მშენებელ ექსპერტთა ასოციაცია, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი მასწავლებლები და საინჟინრო საზოგადოება აღნიშნავს ამ იუბილეს, ისევე როგორც ყველა ერთად ვითხოვთ მამას განთავისუფლებას. იქიდან გამომდინარე, რომ მამამ უკვე ამ გამოგონილი საშელის 7 მერვედი მოიხადა და გარდა ამისა 70 წელი, როგორც ხანდაზმული ასაკი არის ვადამდე განთავისუფლების დამატებითი საფუძველი. ამიტომ ჩვენ ორშაბათს შევალთ განცხადებით საშელახსრულების სამინისტროში და ჩვენ მოვითხოვთ ამ ორი საფუძვლით, რომ ამ 7 მერვედი მოხდილი აქვს და პლუს ხანდაზმულ პატიმართა კატეგორიაში შეგადასული განთავისუფლონ ის ვადამდე. საქართველოს უმეტეს რაიონებში თოვს, თუმცა გზებზე სერიოზული პრობლემები ჯერჯერობით არ არსებობს. სინოპტიკოსები ჰაერის კიდევ უფრო კლებას და ყინვებს ვარაუდობენ. გარემოს დაცვის სამინისტროს მონიტორინგისა და პროგნოზირების ცენტრის ხელმძღვანელის განცხადებით, აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონებში თოვა დღესაც შენარჩუნდება, ხვალიდან თოვა მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონშიც, მათ შორის ზუგდიდსა და ქუთაისში. უნალექი ამინდებია მოსალოდნელი 30 და 31 იანვარს, თუმცა თებერვლის დასაწყისიდან სინოპტიკოსები ისევ ნალექს ვარაუდობენ. საგანგებო სამსახურის 212-ის მომსახურებაზე გადასახადის დაწესებას აპროტესტებენ საქართველოს გზაში. Როგორც დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე პარტიის წევრებმა განაცხადეს, მთავრობის ამ დადგენილებას სასამართლოში გააშლაჩივრებენ, მოსახლეობას კი თანადგომისკენ მოუწოდებენ. მოგახსენებათ, საქართველოს მთავრობა მიიღო ნომერი 499 დადგენილება, რომელიც სასტრაფოში, სახანძროში, საპატრულო პოლიციაში დარეკვისთვის თითოეულ მოქალაქეს უწესებს გადასახადებს 20 და 50 თეთრიან ტარიფს. ჩვენ მივიჩნევთ, რომ ამ ფორმით ამ გადასახადის დაწესება საერთოდ უკანონო და ყოვლად გაუგებარია. ამ გადაწყვეტილების გასაჩივრებას პოლიტიკური პარტია ყველა იმ ადმინისტრაციული წესით, რაც დადგენილი ნორმა არის, ამ შემთხვევაში ვაპირებთ უახლოესი პერიოდის განმავლობაში. 212-ის მომსახურების საფასურის დაწესებას აპროტესტებს თავისუფალი საქართველო პარტიის ერთ-ერთი წევრის განცხადებით. ეს ხელისუფლების მიერ შემუშავებული კიდევ ერთი ხერხია, რომ მოსახლეობას რაც შეიძლება მეტი თანხა გამოსცალოს. ლადო ბულბულიშვილის განმარტებით, სხვა ქვეყნებში საგანგებო სამსახურების მომსახურება უფასოა. საქართველოში დაახლოებით 3 მილიონ ადამიანს აქვს მობილური ტელეფონი და აბსოლუტური უმრავლესობა მათი ხარჯავს 5 ლარზე მეტ თვეში. დაახლოებით 900 მილიონ ლარზე მეტი შევა ყოველ თვე
ჩინოვნიკების ჯიბეებში. Ჩვენ, რა თქმა უნდა, ვაპროტესტებთ ამ ფაქტს და გვაინტერესებს თუ რატომ ხდება ეს ყოველივე, ჩვენს აზრით ეს არის ერთ-ერთი ხერხი ხელისუფლებისა, თუ როგორ გამოზავონ ჩვენს მოსახლეობას თანხა და ჩვენ თუ გავითვალისწინებთ უცხო ქვეყნების პრაქტიკას, იქ ყოველივე ეს მომსახურება არის უფასო და ამაში მოქალაქეები თანხას არ იხდიან. 2012 წლის 1 იანვრიდან საქართველოს მთავრობის დადგენილების ნომერ 499 დადგენილებით 112 საფასური 20 თეთრი დაგეკვითებათ ანგარიშიდან. თუ თვის განმავლობაში დახარჯული თანხა აღემატება 5 ლარს. ასეთი მოკლე ტექსტური შეტყობინება თითქმის ყველა აბონენტმა მიიღო, როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში განმარტეს. ეს არის ფიქსირებული გადასახადი და აბონენტი იხდის 20 თეთრს იმის მიუხედავად, იყენებს თუ არა ის 112-ის მომსახურებას. მთავრობის ამ დადგენილების მიხედვით მობილურის აბონენტისთვის თვეში საფასური ფიზიკური პირისთვის 20 თეთრს, იურიდიული პირისთვის, ორგანიზაციებისთვის და დაწესებულებისთვის კი 50 თეთრს შეადგენს. 112 საგანგებო სამსახურის გამოძახების სატელეფონო ნომერია, ის სასწრაფო, საპატრულო, სამაშველო, საგანგებო და სახანძრო მომსახურებას აერთიანებს. მოქალაქე 112-ის ოპერატორს დაუკავშირდება, რომელიც მას საჭიროების მიხედვით შესაბამის სამსახურთან დააკავშირებს. 2012 წლის 1 იანვრიდან იანვრამდე ყველა ის სატელეფონო მომსახურება უფასო იყო. ლეიბორისტები გაზის კომპანიებს უკანონო მანიპულაციებში ადანაშაულებს, როგორც დღევანდელ პრესკონფერენციაზე ლეიბორისტული პარტიის იდეოლოგიურმა მდივარმა კახაბერ ზაგანიამ განაცხადა. გაზმომარაგების კომპანიები ბუნებრივ აირში ნივთიერებებს ურევენ, რის გამოც გაზი მოსახლეობას დაბალი წნევით მიეწოდება, თუმცა გადასახადი გაზსა მაგებული რაოდენობით ერიცხებათ. ქურც რა უნდა და ბნელი ღამეო, ამ პრინციპით ცივ ზამთარს სააკაშვილ უგულავას კონტროლირებადი გაზის კომპანია იყენებს მოსახლეობის გასაძარცვად. უკანონო მანიპულაციების გზით გაზის წნევის ხელოვნურად დაწევისა და მასში გარკვეული ნივთიერებების შერევით მომხმარებული ღებულობს სამმა გადასახადს. გაყინული მოსახლეობისგან წაგლეჯილი თანხები მოხმარდება ხელისუფლების ზამთრის კურორტებზე გრიალს, ასევე არჩევნების გაყალბებას. უკვე მეორე დღეა ხუთი არასამთავრობო ორგანიზაცია ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს ხვდება შეხვედრის მიზანი პოლიტიკური პარტიების გაერთიანება. ახალგაზრდული ორგანიზაციების ლიდერები დღეს რესპუბლიკელებს, დემოკრატიული მოძრაობა, ერთიანი საქართველოს წევრებს და რესპუბლიკელებს შეხვდნენ. გუშინკის სპეციალური მიმართვის ტექსტი ახალ მემარჯვენებს, ლეიბორისტებსა და ხალხის პარტიას გადასცეს. ახალი მემარჯვენეები არასამთავრობოების ინიციატივას არ იზიარებენ და შესაბამისად რაიმე სახის გაერთიანების მცდელობას გამორიცხავენ. ერთადერთი, ვინც ჯაბა ჯიშკარიანისა და მისი თანამოაზრეების იდეა გაიზიარა, კახა კუკავა, სხვა პარტიების პასუხი კი თვის ბოლომდე გახდება ცნობილი. წელდება კამპანია, ჩვენ დღეს განვაახლეთ წერილების და მიმართვის გადაცემის პროცესი. ჩვენ ვიყავით დღეს ქალბატონ ნინო ბურჯანაძესთან ოფისში, ბატონ დავით უსუფაშვილთან, ბატონ კახა კუკავასთან და ხვალ უკვე მივიტანთ ქართულ ოცნებაში, რომელიც წერილის ადრესატი არის ბატონ ბიძინა ივანიშვილი, ასევე ბატონ ირაკლი ალასანიასთან. პასუხები მივიღეთ მხოლოდ და მხოლოდ ახალი მემარჯვენეებისგან და ისინი ცალსახად ფიქრობენ, რომ ისინი არ უერთდებიან არავის და დამოუკიდებელ სუბიექტთან რჩებიან და აგრძელებენ ბრძოლას და ასევე თავისუფალი საქართველოსგან, რომელიც თქვენ მოისმინეთ უკვე, რომ ისინი მზად არიან დაიწყონ მოლაპარაკებები ერთიან ფრონტის შექმნაზე და ერთობაზე. თავისუფალ საქართველოს არჩევნებში მონაწილეობა აქვს გადაწყვეტილი, ჩვენ გვაქვს კონსულტაციები პარტნიორ პოლიტიკურ ორგანიზაციებთან ერთიანი ბლოკის შესახებ. თუმცა რამდენად იქნება ეს გაერთიანებული ოპოზიცია, მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული, იმიტომ რომ არიან ცალკეული ოპოზიციური პარტიები, იგივე რესპუბლიკელები, ლეიბორისტები, სხვა პარტიები, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ბლოკების შექმნა მიზანშეწონილი არ არის. ჩვენ კოლეგების არგუმენტებს პატივს ვცემთ, ამიტომ მათთან ბუნებრივია ოპონირება სამ საკითხზე არ ვაპირებთ, მაგრამ ჩვენი მხრიდან გვაქვს დათყოფნა, რომ არა მარტო ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან შეიქმნას ასეთი ტიპის გაერთიანება, არამედ შეიქმნას ყველა ოპოზიციურ გაერთიანებასთან, მათ შორის იმ გაერთიანებებთან, რომელთაც აქვთ ჩვენგან განსხვავებული ხედვა საგარეო პოლიტიკის საკითხებზე, საშინაო პოლიტიკის ბევრ საკითხზე და ზოგადად განსხვავებული იდეოლოგია გააჩნიათ. დამოუკიდებელ სტუდენტთა ასოციაცია და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები უმაღლესი სასწავლებლების ბიუჯეტიდან თანხების არამიზნობრივად ხარჯვაზე საუბრობენ. სტუდენტების თქმით, მათ რამდენჯერმე მიმართეს ხელმძღვანელობას, თუ რაში გაიხარჯა ბიუჯეტი, თუმცა კითხვაზე არც ერთმა ხელმძღვანელმა პირმა არ უპასუხათ. ეს ბიუჯეტი არის ტექნიკური უნივერსიტეტის, რაც შეეხება
მოვითხოვთ იმას, რომ ბიუჯეტი იყოს გაწერილი ისე, როგორც სტუდენტებს უნდათ და სტუდენტებს კონდეს იმის საშუალება, როგორც თვითონ უნდათ ისე გააკეთონ. Და რაც რეალურია, იმიტომ რომ ტრანსპორტზე არ იხარჯება ამდენი, თუნდაც კომპიუტერებზე. Და როგორც სტუდენტებს უნდათ დაიხარჯოს ისე. ჩვენ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში რამოდენიმეჯერ გამოვითხოვეთ, მიმართეთ უბრალოდ გამოგვეთხოვა ბიუჯეტი, ამასთან დაკავშირებით როგორც იქნება მივაღწიეთ შედეგს და გამოვითხოვეთ ეს ბიუჯეტი. Თუმცა ეს არის მხოლოდ არა სრულყოფილი ბიუჯეტი, არამედ ძალიან ზოგადი კონკრეტული ბიუჯეტი ჩვენ ვერ მოვიპოვეთ, თუმცა რაც მოვიპოვეთ, იქაც აღნიშნული მრავალი ალოგიკური გაანგარიშება. Და ჩვენ კონკრეტულად სტუდენტები ვაყენებთ იმ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას იმ პირებზე, რომლებმაც ეს ბიუჯეტი შეადგინეს და მიმართავთ პროკურატურას და ისევ და ისე კონტროლის პარტას, რომ დაინტერესდნენ ამ საკითხით. Rata ჩვენს მშობლების მიერ გადახდილი თანხა არ ხმარტებოდეს თვითეულ ვიღაც პიროვნებებს. Იაპონიის სელჩის რეზიდენციაში იაპონიის მთავრობის მიერ გამოყოფილი გრასრუტებისა და ადამიანის უსაფრთხოების ფარგლებში დაფინანსებული ორი საგრანტო პროექტის პრეზენტაცია და მხარეებს შორის ხელმოწერის ცერემონია გაიმართა. შეხვედრას იაპონიის სელჩი საქართველოში, მასაიოში, კამოჰარა და პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. შეთანხმებას ხელი იაპონიის საელჩოსა და საერთაშორისო კომპანია ჰალო ტრასტ შორის მოეწერა. პროექტის მიზანია ნაღმების გაუნობელყოფა თელავის ახალქალაქისა და საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ძველ სამხედრო ბაზებზე. იაპონიის ელჩის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოსახლეობისათვის უსაფრთხო საცხოვრებელი გარემო არსებობდეს. პროექტის ღირებულება ჯამში $1,000,000 აღწევს. Პროექტი, რომელსაც დღეს მოეწერა ხელი, არის იმ პროექტის გაგრძელება, რომელიც უკვე მიმდინარეობს საგარეჯოსა და ახალქალაქის რეგიონში. ეს პროექტი მოგცემს საშუალებას, რომ დავასრულოთ განაღმითი სამუშაოები ორივე ადგილას. იმ მრავალ პროექტს შორის, რომელსაც ახორციელებს იაპონიის საელჩო, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის განაღმითი პროექტები. ჩვენი მიზანია, რომ საქართველო გათავისუფლდეს ნაღმებისგან. ეს ნაღმები არის ძირითადად რუსული და საბჭოთა ბაზების დროიდან დატოვებული. ამ ორი წლის განმავლობაში ამოღებული იქნა დაახლოებით 1000 ქვეითსაწინააღმდეგო და 100 ტანკსაწინააღმდეგო ნაღმი. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი რამაზ ნიკოლაიშვილი გაეროს გენერალური მდივნისა და გაეროს განვითარების პროგრამის ადმინისტრაციის მოადგილესა და საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის ხელმძღვანელს შეხვდა. საქმიან შეხვედრაზე მხარეებმა რეგიონული განვითარების კუთხით საქართველოს მთავრობის მიერ განხორციელებულ ღონისძიებებზე იმშელეს და თანამშრომლობის გაღრმავების პერსპექტივები განიხილეს. შეხვედრაზე იმ პროექტებზეც ისაუბრეს, რომლებსაც გაეროს განვითარების პროგრამა საქართველოში ამჟამად ახორციელებს. საუბრისას განსაკუთრებული ყურადღება ადგილობრივი თვითმმართველობისა და რეგიონული მმართველობის რეფორმის ხელშეწყობის გაძლიერებაზე გამახვილდა. მივაწოდეთ ინფორმაცია იმ პროექტების შესახებ და იმ რეფორმების შესახებ, რომელსაც სამინისტროში ვატარებთ, და მინდა გითხრათ, რომ ძირითადი მიმართულება ჩვენი შეხვედრების იყო შემდეგი. ეს არის რეგიონული განვითარების გეგმა, რომელზეც ჩვენ ვიმუშავებთ მთავრობამ და დავამტკიცეთ. რეგიონული განვითარების სტრატეგია 2017 წლებზე და შესაბამისად ის მიდგომები, რომელიც გააჩნია UNDP-ს ამ მიმართულებით და ეს მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ ვღებულობთ წლების განმავლობაში, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ რეგიონული განვითარების, ეს არის გეგმის, ეს არის სტრატეგიების შემუშავება უკვე თვითონ რეგიონებში. Მე პირველად ვიმყოფები საქართველოში. დღეს შევხვდი რეგიონული განვითარების მინისტრს. ვისაუბრეთ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და რეგიონის განვითარებაზე. ჩვენ მზად ვართ, რომ საქართველოს ყოველგვარი დახმარება გავუწიოთ. მნიშვნელოვანია, რომ განვითარება ხდებოდეს არამხოლოდ ქალაქებში, არამედ რეგიონებში. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე გაეროს გენერალური მდივნის მოადგილესა და გაეროს განვითარების პროგრამის ადმინისტრაციის მოადგილეს რებეკა გრიმს შეხვდა. შეხვედრაზე საქართველოსა და გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში განხორციელებული პროექტები განიხილეს და სამომავლო პრიორიტეტებზე ისაუბრეს. რებეკა გრიმს პრეტის დელეგაციასთან ერთად საქართველოს ორდღიანი პროგრამის ფარგლებში ეწვია და საქართველოს მთავრობას, საერთაშორისო საზოგადოებასა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ხვდება, ასევე აღნიშნული ორგანიზაციის სხვა წარმომადგენლებიც.
Ben Zalian Kargitanam Shromloba Gvakavshireps, Kairos Gamvitarebis Programastan, Zalian Beuri Khnis Didi Khnis Ganmavlobashi, Es Programa Mushaobs Sakartveloshi, Zalian Beuri Ram Gvakertobliot Gaketebuli, Sakartvelos Khelisuflebas da Gairos Gamvitarebis Programas, da Zalian Mishnolovania Chventvis Mati Dakhmareba, Isets Sferoebshi, Rogorits Aris, Magalitistvis, Sigharebis Dazleva, Adgilobrivi Khelisuflebis Gamvitareba, Genderuli Tanastsorobis Migzeva, da Sva Sakitkhebi, Romelits Ekhmareba, Sakhmelis Ძალზე საინტერესო და პროდუქტიული შეხვედრა ჰქონდა. განვიხილეთ 2004 წლიდან საქართველოსა და გაეროს განვითარების პროგრამის თანამშრომლობის ფარგლებში განხორციელებული პროექტები. ასევე ვისაუბრეთ სამომავლო პრიორიტეტულ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიცაა საარჩევნო რეფორმა, თვითმმართველობის გამტკიცება, გენდერული თანასწორობის გაღრმავება, აგრეთვე ქალთა მეტი მონაწილეობა მომავალ საპარლამენტო არჩევნებში და სხვა პროექტები. საქართველოში ნამდვილად მიღწეულია დიდი პროგრესი საზოგადოებრივი განვითარების ბევრ სფეროში. ვისურვებდი გაგრძელდეს თანამშრომლობა და მოხდეს კიდევ უფრო განვითარება საპარლამენტო და სამთავრობო სექტორების, ადგილობრივი თვითმმართველობის გამტკიცება, გენდერული თანასწორობა, დემოკრატიული ინსტიტუტების გაღრმავება, ინფრასტრუქტურული, აგრეთვე ურბანული და სოფლის მეურნეობის ტიპის საკითხების ხელშეწყობა. Parlamentul თავმჯდომარე David Bakhradze, დღეს შვეიცარიის საგარეო საქმეთა დეპარტამენტის დელეგაციას შეხვდა შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში დახურულ კარსმიღმა გაიმართა. Როგორც ბაქრაძემ ჟურნალისტებს შეხვედრის დასრულების შემდეგ განუცხადა, შვეიცარიის მხარემ ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებში და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ მოლაპარაკებების სრულფასოვნად შესრულება. Შვეიცარიის მხარემ შეასრულა ძალიან მნიშვნელოვანი როლი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციასთან დაკავშირებულ მოლაპარაკებებში და არანაკლებ და კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ ეს მოლაპარაკება შესრულდეს სრულფასოვნად. შვეიცარიას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და ფუნქცია ტვირთების მონიტორინგის საკითხში და ჩვენთვის არის უაღრესად სერიოზული საკითხი, რომ შვეიცარიამ ეს ფუნქცია შეასრულოს, რომ მოხდეს ტვირთების სრულფასოვანი მონიტორინგი ქართულ-რუსულ საზღვარზე და საქართველოს კონდეს სრული ინფორმაცია სავაჭრო ტვირთბრუნვის თაობაზე, როგორც ამას ითვალისწინებს მიღწეული შეთანხმება. Cristian Democratebis liderebi, Gheorghe Akhlediani, Levan Vepkhvadze, da Nikol Aliashvili dghes Kharagaulis rayonis sopel Getsemaniashi chavidnen maghamtian sopelshi sadats tselitsatshi 5 tvetovliania rtul klimatur pirobebs umzimesi sotsialuri foni, tsqvetili elektromomaragoba da khelisuflebis uquradgeboba ertvis. Atskhadebs partis tsarmomadgenlebi, partiashi aghnishnaven rom soplis mosakhleobas sharshan mati zalisqmebit vaktsinebi daurigdat ramats rayoni epidemiiskan da 300 suli pirotqvi dakhotsvisgan გადაარჩინა. Უთავრესი პრობლემა, რომელიც დგას სოფელ გეცემანის მოსახლეობის წინაშე, ეს არის უკვე მოძველებული, ამორტიზებული ელექტროგაყვანილობის სისტემა, რომელიც პერმანენტულად ფუჭდება, ტყდება ბოძები, წყდება ელექტროგადამცემი ხაზები და რაც ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ ამის გამკეთებელი არავინ არ არის. შესაბამისად, თავად მოსახლეობას უწევს კილომეტრებზე გადაჭიმვა ისევ ახალი ქსელების, ახალი მავთულების, იმითაც არავინ არ ამარაგებს. შესაბამისად, თვეების განმავლობაში სოფელი, რომელიც არის მაღალმთიანი და კიხედავთ როგორი კლიმატ ორი პირობები არის პრაქტიკულად ნახევარ წლის განმავლობაში ძალიან ხშირად არის უშუქოდ, რაც კიდევ უფრო გაუსაზრის ხდის აქაო მდგომარეობას. ამიტომ ეს არის პრობლემა, რომელიც ძალიან ოპერატიულად და სასწრაფოდ არის გადასაწყვეტი და სანამ ასეთ სოფლებში არ გადაწყდება ამდაგვარი პრობლემები, ხელისუფლებას იმის სიამაყის საგანი, რომ ენერგო პრობლემები ქვეყანაში მოგვარებულია, ნამდვილად არ აქვს. დიდი პრობლემებია ხეთქესთან დაკავშირებით. მოსახლეობა ითხოს, იყოს კანონიერად გაცემული ბილეთი და მოიპოვონ მან სამასალე masala, biletisa, canoniera, masala. Promulțați, are să greu. E zuie bia așa, masala, arari sami sunt nebartua. Saria da sa zove venaxi, arari sami sunt nebartua. E și niat, masala, tajari mi-e vis. Arhteba, arapeli, amis mi marta. Am hed ca să dau ca și revet, chidem, e problema. Rodesați, masala, oba, șeșe, sitros, ce n-ar fi ani la iunie, ar fi. Nu am ochte, se iulis, august, și nu am ochte, am bilete, viscați, mă da, mobilizare, rog, masala, oba, ies, ai tu isos, sunt lianat. Justiției sa ministroși personalul monățăm te dați și să leb canonis prezentația gai martarom lis mihă duitați personalul monățăm abis dați om cați deba. Canonii parlamentul au riată stertmetit lis oți darba de câmbăr stamp ghița rogor țamu calăcore estri sa agentos tam și domari smu adgilem ganeț hada canonii sunt tavari principiarom nebismierim o calac ispira de informații da mușa eba da masetul domam cați redga control des.
nebismier informația, rad s-a ajarut la ce se vorbește și în Aheba, să vedem că sectorul da ce mi-a pirat schore, ba se heba, am zis da ce a situat în Nepses, canoni, a se situat în Nepses, da muki de beli instituții, ma controlele lui organul, șepnas. Una e costro, țalen nu știu, ați îngadat gulina la bugeu, s-a cam avut magali standarde, canoni, da. Că s-a cumulat, că cazul tare regulierea persoanelor moțiunii de amușoabas. Pauză atât când am zmiereba, nu știu la unde ținut gândul la budget. Unde s-a cumulat turi, amuțan de fi vaccinat, ce s-a sublebeli. S-a cumulat stromati de turi, stromate evadi de turi. Când văd că amuțan implementația, dar nergor romanzet, mă mulți ori sunt cel mai bine cu amușoabas. Persoanelor moțiunii bistat s-a, nu știu un problemă, s-a cartuielosi. Aram marto s-a cheltuit pentru că n-am et erzo pire, pșa s-a zgâcni, atât informații. Mi mocte va gargol probleme, pșcuni s-a informații. Esc anoni aris pstelobă. Da regulirebis, tumca ჩვენ გარკვეული ორგზის წარმოადგენთ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ ჩვენი შენიშვნები ამ კანონთან დაკავშირებით. Სამწუხაროდ მათი უმეტესობა არ არის გათვალისწინებული და ამიტომ ჩვენ მიგვეჩნია რომ კვლავ უნდა გაგრძელდეს კანონზე მუშაობა იმისათვის რომ უფრო მეტად დაიხვეწოს. Justiția samnistroși tânămșamul tă trainingi mîndinare obs trainingi smizani momșahure bis ertiani standardi standardgădam matvis efecturi comunicații stui săciro unar ceva bis ganui tareba. Stauleba periodul ad gardzel de bade sablo jamși mas justiția samnistros cuala tânămșamul gaiulis. Rasta șeizleba asociș de bade stăcă მოძრაობა იბერიელის წევრებმა ლეიკემიით დაავადებული ბავშვებისთვის სისხლი გაიღეს. ისინი დღეს იაშვილის სახელობის ბავშვთა კლინიკაში შეიკრიბნენ და მათი განცხადებით მსგავსი აქცია მომავალშიც გაგრძელდება. გაიღეს სისხლი გადაარჩინეს სიცოცხლეს ასე ვთქვათ, ვაგრძელოთ ჩვენ ამ დაწყებულ პროექტს, ვცდილობთ რომ ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს უფასო უფასო ჩაბარებული სისხლი დავეხმაროთ და სწორედ ჩვენ თხოვნა რომ იქნება ყველა ჩაერთოს საზოგადოების დიდი ნაწილი ჩაერთოს ამ აქციაში. ჩვენი მიზანი არის არა მარტო ის რომ რამე უბრალოდ კეთილი საქმე გავაკეთოთ, დავეხმაროთ იმ პატარებსაც რომელთაც ეს სისხლი ჭირდება და ჩვენი მოწოდება არის ყველას მიმართ რომ მათაც გააკეთონ და ჩვენ ვეცდებით რომ მაქსიმალურად მივაწოდოთ ხმა იმ ხალხს ვისაც არ აქვს ინფორმაცია და ვერ მოდის ან არ მოდის აქ სისხლის ჩასაბარად.